საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ალექსანდრე წულაძე ოფიციალური ვიზიტით ლონდონში იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში მან საქართველოს საელჩოში მიღება გამართა, სადაც ბრიტანული უნივერსიტეტებისა და საგანმანათლებლო ორგანიზაციების წარმომადგენლებს ტრანსნაციონალური განათლების გზამკვლევი წარუდგინა. ვიზიტი იყო ძალიან დატვირთული და საინტერესო, როგორც ორმხრივი შეხვედრებით სხვადასხვა ქვეყნის განათლების მინისტრებთან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან, უმასპინძლეთ ბრიტანულ უნივერსიტეტებს და უმაღლესი განათლების სფეროს სხვადასხვა წარმომადგენლებს. ბრიტანული უნივერსიტეტების მხრიდან ესეთი დაინტერესება არასდროს დაფიქსირებულა ქართული უმაღლესი განათლებით და ყოველგვარი მოლოდინს გადააჭარბა მათმა ინტერესმა ქართული უმაღლესი განათლების სფეროთი. შეხვედრის მთავარი მიზანი იყო ბრიტანული მხარისთვის გაგვეცნო საქართველოს და ბრიტანეთის შორის ტრანსნაციონალური განათლების კუთხით თანამშრომლობის პერსპექტივები. საქართველოს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ლონდონში ვიზიტის ფარგლებში გაიმართა ორმხრივი შეხვედრები როგორც ბრიტანეთის სამთავრობო უწყებების, ასევე უმაღლესი განათლების სექტორის წარმომადგენლებთან. საქართველოს საელჩო გაერთიანებულ სამეფოში აქტიურად მუშაობს განათლების სფეროში ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავების განვითარებაზე. ეს შეხვედრა შესაძლებლობას გვაძლევს, რომ შევიკრიბოთ სხვადასხვა დაინტერესებული მხარეები გაერთიანებული სამეფოდან, მისი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან და უნივერსიტეტებიდან, რათა მივიღოთ ინფორმაცია კვლევის შედეგების შესახებ და განვიხილოთ ორ ქვეყანას შორის უმაღლესი განათლების სფეროში თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივები, სამომავლო გეგმები. აღნიშნული თანამშრომლობა უზრუნველყოფს განათლებაზე ფართო და მრავალფეროვან წვდომას, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სხვადასხვა სოციალური ჯგუფებისთვის. პირველ.